გამარჯობათ მეგობრებო, მე დაგიბრუნდით iZombie HD და მოდი ეხლა ამ ვიდეოში განახებთ ჩემ ჰომს. წავიდეთ. საკუთარი კლანი მაქვს, როგორც ხედავთ. კლანის ოუნერი ვარ, game mode 1. გახსოვდით რომ VIP ვარ, მაგიდან ვარ game mode 1. ეს ჩემი აშენებული ნაყინების გასაყიდია ვითომ დეკორაციულად და ეს ჰელიკოპტერი ვერტოლიოტი. ეს არის ჩემი მეგობარის ტემბურის სახლი. მაგას გაგაცნობთ შემდეგ ვიდეოში, მაგრამ სამწუხაროდ მიკროფონი არ აქვს. ეს ტემბურის ჰომი. აი ეს არის ჩემი კლანი მარიო 5-ის ჰომი. სახლი. აი ჩემ სახლს განახებთ ახლა. ეს არის ჩემი სახლი. აი ეს თუ გაინტერესებთ, ეს არის მაიო ბოქსი. აქ ამოვიღებთ რამე, დავწერ და ჩავაგდოთ აქ. აი ნახავთ. აი ზომი 1-ის ჰომი. აი აქ ვითომ პინგ-პონგის ის მაგიდა გავაკეთე, ვითომ და ბედრუმი. აქ ეს არის კუხნა, ფუდრუმი. ეგ დავწერე. აქ ვითომ მოამზადებთ რამეს და ამოვიცნობ და რა. ეს არის ვანა. აქ შეხვალთ, ჩავთავთ და ივანებთ. ეს ტუალეტი. ჩარიცხვა და მოვიწყდეთ. ეს ვანა არის. და რა, ესა საერთოდ ვანა. აბა ესა სტორეჯ რუმი, აქ ვდებ ხოლმე, აი განახებთ ჩემ აგეთა. აქ -187-ები, აქ 187-იანი სამი ცალი სკილი მაქვს გავსებული კიდე. ეს ისრები, აქ firewall. ესეთი ზუსტად. ეს არის 107 ლეველი ოქროს. აქ მე storage room-ია და კიდე bedroom-ია ზემოთ. Bedroom. ეს დებილობა bedroom-ია. აი ეს ტემპური შემოსული ჩემი მეგობარი, რომელსაც ხვალ გავაცნობ. ჩემი მეორე მეგობარი უცნობიასთან ერთად. და რა, მაგარი. Minecraft-ი არის ძალიან მაგარი თამაში და დამწყებებისთვის არ მოვიწყენთ თუ მულტიპლეიერში თამაშობთ. ეს კლანის სახლია, არაცადია. მაგას ძევს 107-იანები რაღაცეები. ეს არის ჩემი კლან ჰოუს. ეს ავაშენეთ სულ უპირველედ. ეს ენჩანტ გავაკეთე. ეს არის ნანას ჰომი, მაგრამ უკვე თავისუფალია. ნანა გავიდა. ეს ბუხარი იყო, ძალიან მიტოვებულია და მაგიტო არავინ მაქვს ყურადღებას. მაგრამ მიკროფონი. არაფერი არ აშენებს, მიტოვებულია. ეს არის ჩემი ჰომ, ეს არის ემი გეიმსის სახლი, ადრე სენდვილის იყო, მაგრამ ისიც გავიდა კლანიდან და ასევე გაჩუქა სახლი. ესეც სახლი აქვს. თავზე თავისი ბატონი გააკეთა. Game mode 1 დარგიშევ ბატონზე ხუნაობას. Game mode 2 ვთქვათ, სურვად. აქ დეკორაციულად მე რომ გავაკეთე და ალბათ დაგაინტერესებდათ თუ არ იცით როგორ დავწეროთ ფერადად. მაგას ახლავე გასწავლით, აი მაგალითად დავწეროთ აი ესეთი ნიშანი და რამე ციფრი, მაგალითად 1 და დავწეროთ მოდი პირველ L-ს ქლა დაკეთებ და უფრო ჩამოაყალიბებთ ხოლმე ფერს, ეგეთი არის ეს რაღაც ნიშანი და რა. და ავირჩევთ ფერს. 7 არის მაგალითად თეთრი. აი ზომბი და ერთი არის ლურჯი, ლურჯს აღარ ჭირდება გასქრელება და ჩამოყალიბება. ფერად წერია. და ეს ყველაფერი არის 8-მდე. ანუ 8-ზე აღარ არის რა. კიდე აი დაგაინტერესებდათ აი ესეც. აი ამას როგორ და ასე ამას დავწერთ K და ისევ ეს და ფერს ვირჩევთ მერე ორი მაგალითად და ოი, არ გამომივიდა. ეს ხო არ არის, კარგად მეც არ მახსოვს. სიმართლე გითხრათ, კარგად არც მე არ მახსოვს. არა, ვერ იხსენებ სამწუხაროდ. აი ესე It's Zombies Home სახლი. აი It's Zombies Home. ეს არის ბალკონი. აქ ფუტბოლი. სროიჯუნი ქვემოთ იყო, ესეც პატარა სროიჯუნია. ზემოთ კიდე ერთი სროიჯუნი, ბევრი სროიჯუნი. მე გონს. აქ არის აბაზანი. ვიღაცა მიგზავნოს ტეპლოს, მაგრამ ჩემს სახლში არავინ არ მიყავს. კლანში მხოლოდ ის ძვენდობის აყავს. ეს არის ორსართულიანი ბედრუმი. და ეს არის ჩემი ჰომი. ეს არის ფაირვორკი. შემოხვალ ჩემგან ეს 107-იანი ნივთები, ლავას და ფაირჩერს მოგცემთ თუ მომიდებათ. და რა, ეს რაღაცები. აქ იყო იპოდრომი, მაგრამ შინ მაგას არ ამხმარობს. ჩემი ცხენი მომიკლეს და თავიდან უნდა გავაჩინო. და რა, ეს დეკორაციული რაღაცები ეს აქ თვითონ ჰოთ-დოგი იყიდება $20 ერთზე. ამასაც მაიბოქსი აქვს გაკეთებული. მარის სახლს დაგასათვალიერებ, მარი მოხვიდეს. ესეთი სახლი აქვს მარ მოყვეს. აი აქ მაგიდა არის, ბუხარი, ეს ლავა მე გავაკეთე. ეგეთია, არა უშავს. აი აქ არის თვითონ ბიბლიოთეკა თუ პატარა რაღაცა და აქ მეორე სართული აქვს. ბედრუმი. როგინები აქვს. და ეს არის ჩემი ჰომი. თავიდან დავიწყე ერთი სახლით. მერე ავაშენე მეორე. აი ეს აშენდა მეორე. მერე მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და ასე გაგრძელდა. და ავიდით აი აქამდე. ეს არის ჩემი ჰომი. ამ ვიდეოს შემდეგ გადავიღებ ხალხის ტროლინგს, ანუ ხალხს გავცვალით რაღაცებს. ნახვამდის. და კომენტარი და დასუბსკრაიბეთ. და ლაიქი არ დაგაუწყეთ. ნახვამდის.